კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი კირთაძე. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მოდით, ირაკლისთან რაზეც ვსაუბრობდით, იმ თემით მინდა დავიწყო. რა შთაბეჭდილება გრჩებათ თქვენ? სად არის ახლა ლელო? მან თქვა, რომ გარკვეული კომუნიკაცია არის სხვა პოლიტიკურ პარტიებთან არის. ჭყალებში საინტერესო თემაზე ისაუბრა ირაკლი, არ ვიცი რამდენად სწორი თემა, ყველაფერზე კომენტარი გავაკეთე, მაგრამ რაღაცებს ვერ გამოვტოვებ. არჩევნების ნაწილთან დაკავშირებით და შესაძლო ერთიანობა. თურმე შევარდნაძის ხელისუფლებას არჩევნების გზით შეცვლილა, როგორც ჩანს ეშლება ირაკლის სამჯერ არ შეცვლილა საქართველოში ხელისუფლება არჩევნების გზით, სამხედრო გადატრიალება სამწუხაროდ იყო ამ ქვეყანაში, მაგრამ ასევე იყო რევოლუცია, როცა ხელისუფალმა ადამიანმა, ვისაც ძალაუფლება ჰქონდა ამ ქვეყანაში, არ ჩაატარა სამართლიანი არჩევნები, ხალხის ნება უგულებელყო, შევარდნაძესაც და აბაშიძესაც რევოლუციის გზით მოუწია წასვლა, მშვიდობიანი რევოლუციის მათ ვერაფერი შეძლეს დაეპირისპირებინათ ხალხის პროტესტისთვის, გულწრფელი პროტესტისთვის და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ მოვლენების მონაწილეც ვიყავი და მიმაჩნია, რომ მართლა ესეა, თუ ადამიანი მიიტაცებს ძალაუფლებას ადამიანთა ჯგუფი და რა ვიცი, უკუნისამდე აპირებს, რომ დაიტოვოს და არ აინტერესებს, რას ფიქრობს ხალხი, ხო, ხალხს აქვს უფლება, ბუნებრივია, გამართოს პროტესტი და ძალაუფლება დაიბრუნოს მშვიდობიანი გზებით და ეს გზები, რა თქმა უნდა, არსებობს. ასევე რაღაც საუბარი იყო თითქოს რეგიონების გაძლიერება და ბევრს დავდივარ რეგიონებში ირაკლი ამბობთ აქვებინა დასაწყისშივე თქვა რომ ირაკლი ჩემი მეგობარია ძალიან კარგი ბიჭია ჩვენი ქალაქიდან ვარ მე მართლა ბევრს დავდივარ რეგიონებში ჩემი პარტიის სხვა წევრებთან ერთად ამ დილით ჩამოვედი მათ შორის თბილისშიც და რო გითხრათ რომ სადმე საქართველოს რომელიმე რაიონსა თუ ქალაქში შეხვდა გაძლიერებული ლელო ვიდრე ის იყო თუნდაც რამოდენიმე თვის წინ ეს ესე არ არის სამწუხაროდ მათ შორის რა და არ არის ზუსტად იმიტომაც რომ იქნა არასწორი გადაწყვეტილებები მათი მხრიდან მიღებული, გაუგონარი გადაწყვეტილება წინას არ იცოდნენ, რომ შედიოდნენ იქ სადაც ბიძინა ივანიშვილის შედეგები უკვე დაწერილი ჰქონდა, მაგრამ არ ვიცი რა მაიძულათ, მაინც ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში რეალურად კი რუსულ სპეცოპერაციაში მონაწილეობის მიღება და რა არის გამარჯვება იმ პრობლემების ფონზე, რომელზეც მათ შორის ეხა ირაკლი ძალიან სწორად ისაუბრა, რა ვითარება გვაქვს ქვეყანაში. ამ პრობლემების გადაწყვეტა არის ის ბრიფინგი, რომელიც დღეს მათ შორის მის პარტიის წევრებმა საკრებულოში გააკეთეს, ეს არის გამოსავალი. თუ გამოსავალი ის არის, რაც ხდება დღეს რუსთაველზე, რაც ხდება საქართველოს სხვა ქალაქების ქუჩებში. შეურიგებელი პროტესტი რეჟიმთან, თავგანწირვა არა მხოლოდ პოლიტიკური ლიდერების, არა მხოლოდ რაღაცა პროფესორების, ექიმების, ბავშვების თავგანწირვა, ახალგაზრდა სტუდენტების თავგანწირვა და ეხლა სასამართლო პროცესები მიმდინარეობს ამ ხალხის. ეს არის ის რის გამოც ჩვენ ჯერ კიდევ ვართ სოფლიოს ცივილიზებული ქვეყნების დღის წესრიგში, ხო რის გამოც გვაქცევენ ყურადღებას, რის გამოც ამ ქვეყანაში მაცხოვრებელ ადამიანებს ჯერ კიდევ აქვს იმედი, რომ ხო ბრძოლა მიმდინარეობს და ჩვენ არ დავმარცხებულ ვართ დიქტატურასთან ბრძოლაში და არ ბრუნდებით იქ, საიდან ამოსვლასაც ბევრი წელი და უამრავი კარგი ადამიანი შეეწირა, ხო? ეგ არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი და ამ დროს საუბარი იმაზე. კი, რაზეც ისაუბრა ირაკლიმ და რაზეც საუბრობდნენ მათ შორის საკრებულოს, რა თქმა უნდა, აწუხებთ ადამიანებს ლარი და 70 როა სოციალურად დაუცველებისთვის კვების ულუფა, რა თქმა უნდა, აი ქვეყანაში, სადაც 12000 გაიხადეს ხელფასი და რა ვიცი, ოქროზოდები და მილიონები სახში ულაგია ხელისუფლების წარმომადგენლებს, ეს რა თქმა უნდა ძალიან მძიმეა, მაგრამ აი ამ ყველაფრის სათავე ხომ არის ერთი ადამიანი, მისი მმართველობის სტილი და ის რეჟიმი, რაც მან დაამკვიდრა, ხო? აი აქ მინდა რომ მივიდეთ, ბატონო გიორგი, როგორ ფიქრობთ, აი ასე დამოუკიდებლად ერთმანეთისგან შეძლებთ თუ არა პოლიტიკური პარტიები ამ წერტილამდე მისვლას და რატომ ვერ ხერხდება, რომ რაღაცნაირად გადაილახოს, გადაგორდეს ეს 4 ოქტომბრის დაპირისპირება და გააერთიანოთ ძალები თქვენი რესურსები ამის. კარგი კითხვაა, რამოდენიმე კითხვა იყო, შევეცდებით ამდევრობით უპასუხო ყველას. მართალი ბრძანეთ, თქვენ უამრავი პრობლემა გვაქვს ჩვენ ამ ქვეყანაში სოციალური, ეკონომიკური ადამიანები ძალიან გაჭირვებულია, უამრავი ავარიული სახლი გვაქვს თბილისსა და საქართველოს სხვა ქალაქებში და მართლა უამრავი პრობლემაა, მაგრამ ამ პრობლემების სათავე ხო მართლა იქ არის, რომ ჩვენ გვყავს ამ საქმის მოგვარებაზე პასუხისმგებელ პირებად არჩეული ხალხი, რომლებისთვისაც მთავარი ოქროზოდების სახლში დადება. ზუსტად. და მე არ მგონია, რომ საკრებულოს ერთი ან ორი წევრით შესაძლებელია ამ პრობლემის გადაწყვეტა. მე მიმაჩნია, რომ პერსონალურად ბიძინა ივანიშვილს და მის რაღაცა გუნდის უკან დახევა არის მნიშვნელოვანი და ეს ვერ მოხდება სამწუხაროდ ამ მოცემულობაში საკრებულოებში ერთი ან ორი წევრის ბრძოლით. ეს მოხდება საზოგადოების ფართო კონსოლიდაციით, მწვავე პროტესტით, არ შერიგებით ამ პრობლემებთან და არ თანამშრომლობით რეჟიმთან და მუდმივ წინააღმდეგობით მასთან. ამიტომ ჩემი აზრით გამოსავალი აქ არის. ამას გონია რომ ხდება ლელოს და ხდება ყველა სხვა ადამიანიც. უბრალოდ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაღაცა წარსულ წყენებზე საუბარს ალბათ მართალი ბრძანდებით თქვენ ყველა თავიდან
დავანებოთ. ჩვენ ვართ ბევრად მეტნი, ეს უნდა გვჯეროდეს, ეს მართლა ესეა. ეს იცის ბიძინა ივანიშვილმაც, რომ ჩვენ რეალურად ვართ ბევრად მეტნი. ამიტომაც არის ამ საარჩევნო კოდექსში ამ ტიპის ცვლილებებს რო ახორციელებს, ხო? რეპრესიას ყოველთვის თქვენს დაპირისპირებაზე, ოპოზიციის შიგნით უთანხმოებაზე, აი რაღაცნაირად ყოველთვის ესე ხდება, იმიტომ რომ გასუსტებს ოპოზიციას, აძლიერებს ბიძინა ივანიშვილს ოპოზიციას შორის დაპირისპირება, ხო ისე და ახერხებს ყოველთვის რაც თავი. ხო, დავამთავრებ მაინც ჩემს აზრს, რატო იქცევა ბიძინა ივანიშვილი ასე, იმიტომ რომ თვითონ წელში გამართულად არ გზნობს თავს, მას მოსახლეობის უმრავლესობას ხარდაჭერა არ აქვს. აბა ეს რო ესე არ იყოს, ახალგაზრდა ბავშვებს დაიჭერს, ქალბატონებს ციხეში ჩასვამს, რა მთელ პოლიტიკურ რაღაცა კლასს ლამის ციხეში ჩასვამს. ეგრე ხო არ იქცევა ადამიანები, ვისაც საზოგადოების მაღალი მხარდაჭერა აქვს. მას უჭირს და ის იმიტომ იქცევა ესე. რაც შეეხება რაღაცა ოპოზიციაში დაპირისპირება კინკლაობას. ჩვენს მათ შორის ბოლო თუნდაც 1 წლის განმავლობაში ამ ქვეყანაში ყოფილა შემთხვევები, როცა ოპოზიციას და ზოგადად საზოგადოებას მოუხერხებია ერთადგომა და ამას კონკრეტული შედეგები მოჰყოლია. ის რომ ბიძინა ივანიშვილს ხელს არავინ ართმევს და მის ირაკლი კობახიძეს, ეს ხო მართლა იმის შედეგია, რომ პარლამენტი მიუხედავად ბოლო გადაწყვეტილებისა მაინც ერთპარტიულია. და სწორი იყო ეს გადაწყვეტილება, როცა პოლიტიკურმა პარტიებმა თქვეს, რომ ეს არ არის რაღაცა ლეგიტიმური ორგანო, არჩევნები არის გაყალბებული და ჩვენ ამ გაყალბებას არ ვაღიარებთ. და ამან მიიყვანა სიტუაცია იქამდე, როცა ივანიშვილი არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ არავინ არ აღიარა. ქონდა ცუდი თანამშრომლობის მაგალითებიც და ჩვენ ვისაუბრეთ 4 ოქტომბერს და აღარ მინდა ამაზე გავაგრძელო. რა არის ახლა გასაკეთებელი, ამაზე ძალიან ბევრი საუბრობს და თქვენი კითხვის მთავარი აზრიც ეგ იყო და ალბათ კითხვაშივე ქონდათ პასუხიც, ხო? მართლა ერთობა არის დიდი დემოკრატიული პლატფორმის ფრონტის შექმნა არის საჭირო, სადაც ძირითად პრინციპებზე შევთანხმდებით. შევთანხმდებით იმაში, რომ არ შეიძლება ეს ქვეყანა წავიდეს რუსეთისკენ და ჩვენ ვიყოთ შვიდად. ეს არის გამორიცხული. დაიწყოს გიორგი, მე იმიტომ ვახსენე 28 ნოემბერი, მაგალითად ისევე როგორც 23 ნოემბერსაც არის ახლა დაანონსებული ვნახე. 23 ნოემბრის მარში, 28 ნოემბერი შეიძლება და გამხდარიყო ის თარიღი, სადაც აი მართლა ყველა ერთად ყველა გამოვიდა. მთელი საქართველო, არა მხოლოდ პოლიტიკური პარტიები. ხო და აი აქ მაინც რატომ ვერ ხერხდება, რომ არა, ვერ ვიტყვით რომ ვერ ხერხდება, ჯერთ ძირითად ნაწილში ხერხდება, ახლა ჩვენ მაგალითად ლეოსთან ბევრად უფრო ახლო ურთიერთობა გქონდა, ვიდრე იმ პოლიტიკურ პარტიებთან, ვისთან ერთადაც ახლა ჩვენ მათ შორის მაგალითად 28 ნოემბრის საორგანიზაციო საქმეებში ვართ ჩართული, ასე რომ ყველა ინდივიდუალურად იღებს გადაწყვეტილებას. ჩვენი ბრძოლის ხაზი არ შეგვიცვლია, მეტიც ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ეხლაც მათ შორის ამ წუთასაც კონსულტაციები, არა მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს შორის, სამოქალაქო ჯგუფებთან, ყველა აქტიურ ადამიანთან, მათ შორის 28 ნოემბრის აქციაც ამ შესაძლებლობისთვის, რაღაც ერთიანი დემოკრატიული ფრონტის შესაძლებლობისთვის ვფიქრობ, რომ იქნება გამოყენებული. ჩვენ ძირითად პრინციპებზე მოვახერხებთ შეთანხმებას პოლიტიკური პარტიები, სამოქალაქო ჯგუფები, აქტიური ადამიანები, სადაც ძალიან მკაფიოდ ვიტყვით, რომ წარმოუდგენელია შეგუება იმასთან, რა მდგომარეობაშიც ვართ. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ის შეაძლებლობები, რომელიც ჯერ კიდევ აქვს ჩვენს ქვეყანას გახსნილი და ეს არის ჩვენი ევროპული პერსპექტივა. ეს არის ერთადერთი გარანტია ამ ქვეყანაში კეთილდღეობით და მშვიდად ცხოვრებით დიდი ხნის განმავლობაში და ჩვენ ამისთვის გავაგრძელებთ ბრძოლას. ბრძოლას ერთობლივად პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლაში, ერთიანი კოორდინირებული მუშაობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქუჩის მრავალფეროვანი საპროტესტო აქციები. გეოგრაფია, მათ შორის საპროტესტო აქციის თბილისშიც უკვე გაიზარდა, თქვენ ამას ხედავთ და კიდევ უფრო მეტად არის შესაძლებელი რომ გაიზარდოს და ზოგადად პროტესტი თბილისსა, ბათუმსა თუ ქუთაისსა თუ საქართველოს სხვა ქალაქებშიც კიდევ უფრო მეტად მასშტაბური შესაძლებელია რომ იყოს. ამას სჭირდება კოორდინირებული, ერთობლივი, სწორი მუშაობა. ვინც ამას ეგრე უყურებს, ვფიქრობ რომ რაღაცა ამ საერთო ერთიან პლატფორმაზე აუცილებლად იპოვის თავის თავს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის არც ერთი კონკრეტულად აღებული პოლიტიკური პარტიის იდეა ან რომელიმე სამოქალაქო აქტივისტთა თუ ჯგუფის. დღეს ყველა ამაზე საუბრობს და ყველა თანხმდება, რომ ამის რაღაცა ძალიან მჭიდრო ერთობლივი დემოკრატიული ფრონტის გარეშე არაფერი არ გამოვა. ეს ერთიანი ფრონტი გამოცხადდება 28 ნოემბერს, შეგვიძლია ასე. ყოველ შემთხვევაში მე მგონია, რომ ის რომ 28 ნოემბრის ანონსი და ყველა სხვა აქციისაც, მაგრამ განსაკუთრებით 28 ნოემბრის ანონსს ალბათ თქვენ მიაქცევით ყურადღებას, იქ იყო სამოქალაქო ჯგუფები, სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკური პარტიები, ადამიანები, რომლებსაც საზოგადოებაში ძალიან მაღალი ნდობა
აგვდა, ეს ადამიანები ყველანი იდგნენ ერთად. ესე ყველანი ერთად იდგებით აუცილებლად 28 ნოემბერსაც და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კოორდინებულად გავაგრძელებთ ასევე ბრძოლას ივანიშვილის წინააღმდეგ. დანარჩენი გამოჩნდება, მე იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ლელო თუ რა ვიცი, კიდე სხვა ჯგუფი, პოლიტიკური თუ სამოქალაქო, ძალიან სწორად და ადეკვატურად შეაფასებს იმ ვითარებას, რაშიც ვართ და მიიღებს იმ სწორ გადაწყვეტილებას, რომელიც გულისხმობს ერთობლივი ძალებით ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლას. და ბოლოს თქვენც აუცილებლად უნდა გკითხოთ, ბატონ გიორგი, ხა ჩვენი წინასწუმარი ამბობდა, რომ ნებისმიერ ველზე უნდა შევიდეთ დაპირისპირებაში ბიძინა ივანიშვილთან და ის არასდროს არ ჩანიშნავს იმგვარ არჩევნებს, სადაც მან წინასწარ უკვე იცის, რომ უნდა დამარცხდეს. თქვენი პოზიცია როგორია ამ შემთხვევაში? მე ვეთანხმები, თავის სურვილით ის რა თქმა უნდა ამას არ ჩანიშნავს. და სწორედ იმიტომაც რომ ამას ყველანი კარგად ვაცნობიერებს, რომ ის თავის სურვილით ამას არ ჩანიშნავს, ამიტომ არის მნიშვნელოვანი პროტესტი ქუჩაში. პროტესტი უწყვეტი, პროტესტი მრავალფეროვანი და ძლიერი პროტესტი, რომელიც მას აიძულებს მიიღოს ის გადაწყვეტილება, როცა ის სამართლიანთან მიახლოებულ არჩევნებს მაინც ნიშნავს, ანუ პოლიტიკურ პატიმრებს უშვებს, რაღაცა ტიპის წესი არსებობს და წინასწარ დაწერილი ოქმები არა გვაქვს, ან ხომ მისთვისაც ბევრად უფრო მძიმედ თავდება ყველაფერი. არჩევნები ამ ქვეყანაში მაინც ჩატარდება, ოღონდ ჩატარდება ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილისა და კობახიძის და სხვების გარეშე. წარმოუდგენელია ხა ამ ქვეყნის მოსახლეობის დიდი უმრავლესობა რაღაცა მონური შემგუებლობით გამოირჩეოდეს თუ რაღაცა თავდახრილი უყურებდეს დიდი ხნის განმავლობაში ავტოკრატ ივანიშვილს. ამიტომ პროტესტი არის მნიშვნელოვანი, პროტესტმა უნდა მიგვიყვანოს იქამდე, როცა ივანიშვილი რუსული რეჟიმი იხევს უკან, ისე როგორც დაიხია 1990 წლის 28 ოქტომბერში, ხო? და ჩაატარა სამართლიანი არჩევნები. 4 ოქტომბრის არჩევნები, ბატონ გიორგი, ეს არ იყო ივანიშვილის გამოცხადებული არჩევნები, ეს იყო ხო კონსტიტუციის. მაგრამ ეგ იყო წესებით. კი ბატონო, ეს იყო წესებით, სადაც არც დამკვირვებელი არსებობდა, არც საშინაო, არც საგარეო. ხო და თუ იგივე პირობებით, ახლა ბიძინა ივანიშვილი გაზაფხულზე, მაგალითად, როგორც არის მოლოდინი, ხო, ჯერ ეს არ ვიცით, ჩვენ შეიძლება სულ არ გამოაცხადოს, მაგრამ ახლა თუ დანიშნავს ის ახალ არჩევნებს, ვადამდელ არჩევნებს, ხო, აი, ირაკლი კუპრაძე ამბობდა, რომ ის გაიხანგრძლივებს თავის ვადას თუ არ შევებრძოლეთო და სრულად იქნება 100%-ს აიღებსო. აი ამ ვითარებაში როგორი უნდა იყოს, თუ ამაზე ერთობლივად უნდა შეჯერდეთ, თუ ისევ ასე ცალ-ცალკე 4 ოქტომბრის მოცემულობა რა მოცემულობები გვაქვს? ივანიშვილი აპირებს გააუქმოს პოლიტიკური პარტიები და დიდი ალბათობით ის ამას ფორმალურად შეძლებს. ჩვენთვის გასაგებია პარტიის გაუქმების შემთხვევაში ჩვენ ბრძოლაში არაფერი იცვლება და ჩვენ პროტესტს ვაგრძელებთ, მაგრამ აი ლელო მაგალითად რა შვება სიმართლე გითხრათ არ ვიცი. თუ გააუქმა პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკური პატიმრები დატოვა ციხეში და კიდევ უფრო მეტი დაამატა. თუ ემიგრაციას ხმის მიცემის უფლება აუგრძალა, თუ საბოლოოდ იმ ტიპის წესები მიიღო აქ, სადაც წინასწარ დაწერილი ოქმი გვაქვს. ამას არჩევნები ქვია? ეს ხო არ არის არჩევნები. ამიტომ ჩვენ ყველამ ერთად უნდა მივაღწიოთ ჯერ არჩევნებამდე და მე ერთად უნდა მივიღოთ მაშინ მონაწილეობა. და მე მჯერა რომ ამას მივაღწევთ. ოღონდ მჯერა ერთობით, უწყვეტი პროტესტით და წინააღმდეგობით რეჟიმთან. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, მადლობა მობრძანებისთვის. გიორგი კირთაძე, კოალიცია მცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.